ქვეყანას ჯობია ქართველი სამზეოს არ დადიოდეს. როგორც თქვა, იმას ჯობია ქართველი სამზეოს არ დადიოდეს. გავშრი, ამაქორია გრძნობათა მირაღმა, გრძნობათა ლაციცმა, რაც თემურ ჩალაბაშვილის ნათქვამ თუ უთქმელ ფრაზებშია მიმობნეული. ქართველი პოეტი, თხემით ტერფამდე ქართველი კაცი. Კაცი, რომელიც გულით ატარებს თავისი ქვეყნის მოუშუშებელ ჭრილობებს და თავადაც ამ ჭრილობებით დაღდასმული დადის. ხან დიდგორი ხარ, ხან კი კრწანისი. ტრუას ცხენით შემოჭრილი სიკვდილის კარიბჭე, რომელიც წალეკვას უქადის ჩვენს ყოფას, კულტურას, ტრადიციებს, მასონიზმის უკურნებელი სცენით წარსულისაკენ ახედებს პოეტს და მერც შეღაღადებს, გადავეჩვიე შენთან ყოფნას, შენთან საუბარს, თითქოს დასრულდა სიყვარულის ძველი ზღაპრი. სიტყვები, მხოლოდ სიტყვები გაშერჩა მარტოდენ, რომელნიცას მიხდინი ამოდია სუსტი ღელიდან. წარსული, აწმყოს ძველი ძაფებით ლამბავს და ხმელი ფიტული ჯანსახს ხელს აუჯანყდება. ქვეყანა კი ამ ბრძოლის ასპარეზადაა ქცეული. გამარჯვებული ხშირად წარსული რჩება, რადგან აწმყოში არაფერია გასახარი. ის მარტოა, სრულიად მარტო. უფალო, გვედრი განმარიდე მიწიერ კერფებს. აღარ არსებობს ჩემი ზეცის ლურჯი თათონი. ქარი კი, რომელიც ქართლის მინდვრებში დანავარდობს, მხოლოდ ქარი არ არის, მას ჩვენი სულებით დაავსამყარო. იმედი, იმედი არ გოდება. ქარებიც ქრიან იმ გატაცებით, როგორც დანტე და როგორც გოეთე. დაიამაყება ამ ქვეყნის შვილობა, კმაყოფილია იმით, რაც აქვს. მას როგორც ამ ქვეყნის შვილს, ისი ტკივილი რითმება და კინწული დააქვს მხრებით. არც გული უნდა ისეთი, რომელიც სამშობლოსათვის ტკივილს არ იგრძნობს, არც ცრემლი, რომელიც მისთვის არ დაიღურება, არც ხმალი ქარქაში, რომ არ იწინლებს, არც შვილი უნდა მტერთან შებმა, რომ არ ეწადოს, არც ცხენი. ისეთი შვილი რადგინდა მტერთან შეყრარში უდეს, ისეთი ცხენი რადგინდა ლაშქარში არა ხვდოდეს, ისეთი მეფე რადგინდა ხედართ არ მიუღიოდეს, და ჰოი საოცრება, ისეთი მიწა რადგინდა სხვის ხელში გადადიოდეს, იმას ჯობია ქართველი სამზეოს არ დადიოდეს.